საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონული ოფისის წარმომადგენლებმა ანტიკორუფციული კვირის ფარგლებში რამდენიმე ღონისძიება დაგეგმეს. დღეს ღონისძიების ფარგლებში ორგანიზაციის წევრები მე-9 საჯარო სკოლას სტუმრობდნენ და სამოქალაქო განათლების კლუბის წევრებს შეხვდნენ, სადაც გაიმართა დისკუსია და ჩატარდა ორგანიზაციის მიზნებისა და ოფისის აქტივობების პრეზენტაცია. დღეს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ზუგდიდის ოფისი არის მე-9 საჯარო სკოლის სამოქალაქო კლუბში, თავად კლუბის მოწვევით. ძალიან კარგია, რომ კლუბის მოწვევა დაემთხვა ჩვენი ორგანიზაციის მიერ დაგეგმილ ანტიკორუფციულ კვირეულს. დღეს უფროს კლასელებს ვესაუბრებით ზოგადად კორუფციის არსზე, მის წინააღმდეგ ბრძოლის ხერხებზე და ზოგადად იმის აუცილებლობაზე, რომ მოქალაქემ თავი უნდა დაიცვას ნებისმიერი კორუფციული შემოთავაზებისგან. შეხვედრა მიზნად ისახავს კორუფციის აღკვეთას და გამჭვირვალობის ანგარიშვალდებულებისა და კეთილსინდისიერების დამკვიდრებას მმართველობის ყველა დონეზე და საზოგადოების ყველა სეგმენტში. მე-9 საჯარო სკოლის სამოქალაქო განათლების კლუბის თავისუფალის წევრი ქრისტინე ქაჯაია აცხადებს, რომ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლების მიერ განხილული თემა, რომელიც კორუფციას ეხებოდა, საინტერესო და ინფორმაციული გამოდგა. სამოქალაქო განათლების კლუბის თავისუფალის ინიციატივით მოეწყო შეხვედრა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსთან. შეხვედრაზე საუბარი იყო კორუფციის შესახებ, შეხვედრა ძალიან ნაყოფიერი გამოდგა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ახალი კვლევის პრეზენტაცია ეგრეთ წოდებულ მბრუნავი კარის შესახებ ხვალ დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში 12 საათზე გაიმართება.